ძალაუფლების შენარჩუნების მიზნით თქვენ აგრძელებთ ანტიეროვნულ, ანტისახელმწიფოებრივ საქმიანობას. ცდილობთ ბათუმის ერთში აშენოთ თურქ-ოსმალთა იმპერიის სულთნის აზიზია სახელობის მეჩეთი. სიმბოლო ოსმალთა ბატონობისა საქართველოზე, სიმბოლო საქართველოს დამარცხებისა. თქვენ ხშირად ცდილობთ გაალოთ პარალელები ქართულ მეფეებთან, რომელთან საერთოდ არაფერი არ გაქვთ. თუ რომელიმე მეფეს მაგონებთ, ეს არის როსტომ ხანი, ტომით ქართველი, აღზრდით და კულტურით და ცნობიერებით სპარსი, რომელიც დაუნდობლად ებრძოდა საქართველოს ეკლესიას, ქართულ ტრადიციებს და ყველა ქართულ გამოვლინებას. მინდა გაიგოთ ბოლოს და ბოლოს, რომ საქართველოში არავის ბატონობის სიმბოლო აღარ აშენდება, არც რუსების, არც ოსმალების. და ბოლოს, მე დღეს რა გამოვხატე ჩემი ხალხის აზრი, კითხარი ჩემი დრო ამოიწურა შინაბამისად, კითხოთ მოედანს, გააგრძელებთ დემოკრატობანას და დებატობანას და ძალიან ხო დააცალეთ ჩვენ ბოლოს დარბას, მადლობ. მე უბრალოდ მინდა უმრავლესობის წევრებს უთხრა, რომ მე უბრალოდ მინდა უთხრა, რომ ხა დემოკრატია არის, მეგობრებო, დემოკრატია არის ასევე ხელოვნება, რომ მოვისმინოთ ასევე სრული ტყუილები. ხა ამ კლოუნს, რომელიც დღეს აქ გამოვიდა, რა თქმა უნდა, არც ეს სიტყვა იმისა, რაც სხვა არ ჯერა. მაგრამ მე მინდა უბრალოდ გაქცეთ თქვენ პასუხი, წინა გამოსვლას მინდა გავუცე პასუხი, მაგრამ წინა გამოსვლას გავუცე პასუხი. მე მინდა გაქცეთ თქვენ პასუხი, იმიტომ რომ ეს თქვენასაც აკეთებთ, ეს არ არის მარტო თქვენი ლაპარაკი, ეს არის თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი გაესწრო მფლობელობაში, რამდენიმე ტელეარხი, ამას აკეთებთ წლობით, ამას აკეთებთ თვეობით. ჩემი ოჯახი ამას დიდი ხანია შეგუებულია, მე ოჯახში არ მყავს არც ერთი მეწარმე და თქვენ შვენივრად ძალიან კარგად იცით. მაგრამ თავარი ამაში არა, მე მართლაც მიმაჩნია, რომ ჩვენი მატერიალური მდგომარეობა, ჩემი მატერიალური მდგომარეობა გავიმუჯობესე ბოლო 8 წლის განმავლობაში. იცით რის ხარჯზე? საქართველოს სრული კაპიტალიზაცია იყო 8 მილიარდი ლარი, ეხა არის 24 მილიარდი. და ეს ნიშნავს იმას, რომ მართლაც სამჯერ გაიზარდა საქართველოს ეკონომიკის მოცულობა. დღეს მარტო წელს, მარტო ბიუჯეტი გვაქვს 8 მილიარდი ლარი. 20ჯერ შემცირდა, უბრალოდ 50% შემცირდა გადასახადები. მაგრამ იმ პირობებში, როცა 50% მინიმუმ შემცირდა გადასახადები, ჩვენი ბიუჯეტი გაიზარდა მინიმუმ 10ჯერ. ესე იგი, რეალური და ბიუჯეტის იმას შედარებით, რაც იყო, არის 20-მაგი ოდენობის. ეს არის ზუსტად ის თანხა, მეგობრებო, რომელიც ადრე მიდიოდა აი იმ ხალხის ჯიბეში, ვის ინტერესებს რაც ესენი ახლა წარმოადგენენ, ვის ადვოკატებად ესენი გვევლინებიან, ვიღაც საპენსიო ფონდის ყოფილი დირექტორები, ყოფილი პოლიციის მაღალჩინოსნები, ყოფილი შევარდნაძის თავრობის ცნობილი და კარგად დავიწყებული დრომოჭმული სახეები. ეს არის რეალურად. რეალურად აქ, რა თქმა უნდა, ამ კლოუნადის უკან, ეს უბრალოდ ჩოულებრივი ის კი არა, ხა რა თქმა უნდა, ამ თვითონ არ შედათ რას ლაპარაკობენ. თავარი რაც იმალება, რომ ეს ხალხი ცდილობს დაბრუნდეს საქართველოს მთავრობაში. ეს ხალხი ცდილობს, რომ ხელახლა ხელები მოიფშნიტოს და ძარცვოს საქართველო, ხელახლა საქართველოს მოაჯდნენ თავზე სისხლის წოველებად, ხელახლა დაიღონ საპენსიო ფონდები, ხელახლა გაფლანგონ ბიუჯეტი, ხელახლა ტელეეკონომიკა გადაიყვანოს ჩრდილში და სიმრელეში. აი ეს არის რაც მათ, მათ ვერც კი მათთვის ჩვენ ვარსებობთ. ეხლა მართლა ვინმე შეერა, რომ მალუმერა ბიშუს აქ სახლი, მაგრამ და თვითონაც არ ჯერათ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად იცი, რომ სული სისულელია. მაგაში არ არის საქმე. საქმე არის იმაში, რომ მათთვის ჩვენ ვარსებობთ. რო ვარსებობს ზურაბადეიშვილი, ვის სახლეს და ვის სახლთანაც აპირებდნენ მიტინგის ჩატარებას და ვერ იპოვეს სახლები, რომ მამამის შავას, რაც აქ სამხოზის დირექტორობის დროს აშენებული, იმის შემდეგ ვარდო ჩამოცვიდა იმ სახლს ბათქაში. და როგორ შეიძლება, აი მათი წარმოდგენით, აი ბაღათურიას ტვინით და მეორე სუბიექტის, ვინცა გამოვიდა, იყო ადამიანი რამდენიმე წელი იუსტიციის მინისტრი, გენერალური პროკურორი და მამაშენის სახლს ერთი აგური არ მიამატო. ეს არის ფარჩაკის სულელი, ბრიყვი, რომელსაც მართლა არაფერი არ ესაქმება ხელისუფლებაში. აბა ასეთ ადგილს გააცდნენ და ადამიანი? წარმოიდგინე, უბრალო გაიშნიკი იყო ეს ერთი გამოსული და ის, რასაც აკეთებდა წელიწადში, იმან ნადეიშვილი ხელფასი ყველა რო დაამატოს, რამდენიმე წლის იმდენი არ გამოვა. და ვერ წარმოუდგენია რა. შოგი მან იცის, რომ ეს ასია და განსაკუთრებით ვეზიზღები სწორედ იმის გამო, რომ ეს ასია. იმიტომ რომ მას ჩვენ მათ აქ ზიზღი, რომ ეს ხალხი
ამ ქართულ ტრადიციებს რო აბაკო შემოიძლია მართლა ქართულ ტრადიცია აღებს ქართული ტრადიცია როგორ აინტერესებს ამას ჩვენ ყველა კარგად ვიცით მაგრამ მართვის ქართული ტრადიცია იყო მექთამეობა მართვის ქართული ტრადიცია იყო ბნელ საპასპორტო ოთახები იუსტიციის სახლების ნაცვლად მართვის ქართული ტრადიცია იყო პრავას აღებაზე მრავალთვიანი სისტემა და ვიც ადრე იყო ყველა მის რომ მარტო ჩაწყობით ხდებოდა ეს და ფულით მართვის ქართული ტრადიცია იყო თუ როდესმე თავობაში მოხდებოდი მართლა ყველა ოქროს საბადო შენი უნდა ყოფილიყო მართლა ბიზნესები შენი უნდა ყოფილიყო აი ეს არის მათთვის ქართული ტრადიცია მათ ვერც კი წარმოუდგენიათ რომ ადამიანი შეიძლება იყოს ახსავსი ამ იდეალიზმით როგორც ჩვენი მთავრობის წევრები რომ აი მთელი გულით უნდოდეს რომ ახალი ქვეყანა აშენოს მათ ვერ წარმოუდგენიათ რომ ჩვენი სიმდიდრე ის კი არ იქნება ვიღაცა მართლა ეს უბადრუკი კორპუსები აეშენოს მათ ვერც კი წარმოუდგენიათ რომ შეიძლება გიხაროდეს რომ აი ეს სახლი ვერ აეშენო მაგრამ სამაგეროდ ააშენო ახალი ბათუმი ახალი სიგნაღი, ახალი თელავი, ახალი მესტია. სამაგეო თქვა რომ კი მე ერთი კაფე კი არ გავხსენი, რომელშიც ფულებს და წილებს ზივარ. არა მე ჩემ დროს საქართველოს გაიხსნა დარეგის 100,000 ახალი ბიზნესი. ჩემ დროს გაგეცდა აშენდა ბათუმში 30, 40, 50, 60 ახალი ცათამჯენი. სამჯერ მეტი ფართობის შენია ბათუმში მარტო ვიდრე იყო ტელეკომუნისტების დროს აშენებული. მე ძალიან ვამაყობ ამით. ჩვენ არ აგვაქვს ვილები, მაგრამ ჩვენ ავაშენეთ ახალი ბათუმი. ჩვენ არ აგვაქვს ვილები, ზურადეიშვილის მამამისის სახლი დანგრეულია, მაგრამ ზურადეიშვილმა აშენა და გააკეთა ბოლწლებს თვეების გამოვაში, წლების გამოვაში, რამდენიმე მაგარი ტბა, ათობით იუსტიციის სახლი. ხელი შეუწყო ასეულობით სასტუმროს და ტურისტული ობიექტის შენებლობას და ახლა სამ დღეში მე და ზურადეიშვილი მექნება პატივი გავხსნათ დიდი აღორძინების პროექტი კახეთის. ვალომერაბიშვილი ვალომერაბიშვილი როგორივე როგორი გაღლეტილიც იყო როცა გავიცანი როცა დადიო როცა მაომისის კამაზით იყო თელი მათი ოჯახი შემოსავალი მე ეჭვება ისეთივე გაღლეტილია დღეს ვალომერაბიშვილის სახლი და მე ვნახე დედამისი ამასი და ცხოვრობს იმავე სახლში და იმავე პირობებში როგორც ცხოვრობდნენ მაშინ სადაც ვანო იზრდებოდა მაგრამ იცით რა ხდება იმ სახლიდან 200 მეტრში შენდება რაბათის ახალი ციხესიმაგრე კეთდება წარმოუდგენ და არა მეჩეთების გაკეთება რამდენიმე ეკლესია ქრისტიანული ეკლესია რომელიც დანგრეული იყო სხვადასხვა დროს ჯაყელების ისტორიული სასახლე წარმოუდგენენ მნიშვნელობის ტურისტული ობიექტები ამიტომ ვალომერაბიშვილმა შეიძლება თქვას რომ ის დიდარი კაცია ის ისევ ცხოვრობს იმ სახლში მაგრამ იმ სახლის გვერდზე მოხდა ახალი სასწაული ამის ინიციატორი იყო ვანო და მე ამას არასოდეს არ დავუკარგავ მე ძალიან კარგად ვიცი ჩემ თავობის წევრებს აქ წარმოუდგენლად უფრო დიდი ხელფასები ვიდრე ეს ვაღიაროთ ვიდრე ქონდათ იმ თავობის წევრებს რომ შევარნაძის ბოლო ხელფასი იყო 30 თუ 40 თუ 50 დოლარი ასეთ და ესეთ ხელფასები ქონდა კახათარ გამაძე არიღებდა ხელფასს ის დანიშნები არიღებდნენ ხელფასს ეს საპენსიო ფონდები ვიღაცები რომ ხელფასებს არიღებდნენ და მე არ მომისმენი ერთი დღეც კი მათგან წუწული რატო გვაქვს დაბალი ხელფასები? მე მუდმივად მეს მიხდება ჩვენი თავრობის წევრების დაშოშმინება, იმიტომ რომ მართლაც ის რასაც იღებენ ისე ლეგალურად და რაც აღემატება საერთ შემოსავალს, იმ პირობებში როცა მართლაც გადაღამე შრომობენ და ეს ეხება აბსოლუტოდ ყველა ჩვენი ბიუროკრატიის წევრს. რა თქმა უნდა, ეს არის ბევრად მეტი ვიდრე იყო, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი იმსახურებს ბევრად უფრო მეტს. მაგრამ სანამ ჩვენ არ ვარ დიდარი ქვეყანა, ჩვენ არ შეგვიძლია ამის კვეთად მომატება. აი ეს არის რეალობა. და ამიტომ მე მინდა უბრალოდ გესმოდეს რომ კიდევ ერთი განსხვავება ფუნდამენტური ჩვენსა და თქვენს შორის. მე თქვენ გეტყვით რატო არ აქვს თქვენ მომავალი? იმიტომ რომ თქვენ დარჩით წარსულში. მე არ მინდა თქვა ჩაირეცხეთ წარსულში, გაიჭედეთ წარსულში. არ მინდა სხვადასხვა ასენიზატორული ტერმინების ხმარება ამჯერად. მაგრამ ობიექტურად თქვენ გაიჭედეთ წარსულში. და გაჭედვა წარსულში არის ყველაფერში. და ერთ-ერთი მთავარი განსხვავება იმ პოლიტიკურ კულტურას შორის, რომელიც თავზე მოგვახვია ჩვენ მონღოლების ურდომ, სპარსეთის იმპერიამ, სხვა დამპყრობლებმა, რუსეთმა განსაკუთრებით ამის დიდოსტატები არიან და დღესაც ეს ეთყობათ, ეს არის რომ მთავარი კომუნიკაციის საშუალება იყო ტყუილი. ამიტომ აი რომ თქვენი გაიცდები ვერასოდეს ვერ შექმნია საქართველოს საზოგადოებას, იმიტომ რამდენი ფულიც არ უნდა მოიპოვოთ თქვენ გასპრომიდან ასაიდან მას ისინი ყოველთვის იქ ყველას ეცონება რომ ისინი ტყუიან. ამიტომაა რომ პოლიტიკოსები, რამ პოლიტიკოსებიც არ უნდა
დაგაპრივატოთ ხან ერთმა ფულიანმა კაცმა, ხან მეორემ, ხან მესამე და თქვენ სვეთით ძაბრიდან მეოშდად იხართ, რაც გიყურებთ. ყოველთვის თქვენი გახმოვანების ინსტრუმენტი იქნება ტყუილი. და ჩვენ ვართ ძალა, რომელიც ქართულ ხალხს საკუთარ თავს არ ვაკადებთ ამას ჩვენ შვილებს და ჩვენ მომავალს, არასდროს არ ეტყვის ტყუილს. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი მთავარი ინსტრუმენტი როგორ მწარეცა უნდა იყოს. ეს არის სიმართლე. ჩვენი მთავარი ძალა არის გამჭვირვალეობა. ეს დეკლარაციები, რომელსაც ჩვენ ვავსებთ, ეს ჩვენი გაკეთებულია თავის დროს შევარდნაძის თავრობაში. ეს იყო ჩვენი ბრძოლის ინსტრუმენტი. მაგრამ ერთდინარეში ორჯერ ვერ შეხვალთ და მით უმეტეს თქვენი სანახალხი. ჩვენ მუდმივად ვაკონტროლებთ იმას, რომ არ მოხდეს ამ ხელისუფლებაში დაჭაობება. იმიტომ რომ ჩემი მთავარი სიამაყე, რის გამოც საქართველო მიდის წინ, არის რომ როდესაც გავდივარ ხალხთან და სპონტანურად ხანდახან ათასობით ადამიანი იკრიფება, აი გუშინაც იყო იგივე ყვარელში, მახსოვს იგივე მოხდა მანიში, იგივე მოხდა რამდენიმე სხვა ადგილზე და სხვადასხვა სპონტანურად ამბობ ხოლმე. იცით რატო შენდება ყველაფერი მიუხედავად დაბრკოლებისა? იმიტომ რომ საქართველოში არ არის კორუფცია და ათასობით ადამიანი იცით დგას, მიკრავს ტაშს. რამდენი მთავრობის ლიდერ შეუძლია თქვას, რომ ქვეყანაში არ არის კორუფცია და მას თავს დაუქნევენ და დაუკრავენ ტაშს? მე მინდა დღეს უთხრა ვინც გვიყავს ქართველები, არის თუ არა ეს ასე? აი ეს არის თავარი განსხვავება ჩვენსა და თქვენ შორის და ამას მე არასოდეს არ გავცვლი. ამ სიამაყეს არც მე, არც ჩვენი პოლიციელები, არც ჩვენი გამომძიებლები, არც თქვენი მოსამართლეები, რომელსაც თქვენ ასაკრიტიკებთ, არც ჩვენი პარლამენტის წევრები, არც ჩვენი მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, სახელმწიფო მოღვაწეები არასდროს არ გაცვლის ამას არანაირ მილიონერებზე, არანაირ წილებზე, არანაირ მატერიალურ კეთილდღეობაზე, არანაირ ამბილებზე, რომელიც თქვენ აქ წარმოადგენთ. ეს არის გასხვავება ჩვენთან თქვენ შორის. ამიტომ არ იქნება, ამიტომ მომავალი იქნება ამ პოლიტიკური ძალის და იმ ახალგაზრდა თაობების, რომელიც ამ პოლიტიკური ძალის პოლიტიკის შედეგად მოვიდა და მოდის ახალ პოლიტიკაში. მათ უნდა გაუხსნათ გზა. ერთი რამ მეიცოდეთ. არასდროს საქართველო აღარ დარჩება შევარდნაძის ჩაშმორებული, მუმიფიცირებული პოლიტიკური გვამების ხელში. ჩვენი შემცვლელები იქნებიან არათ ჯონდები და მათი პატრონები, ჩვენი შემცვლელები იქნებიან საქართველოს მომავალი თაობა, რომელიც ახლა მოდის პოლიტიკაში. და კიდევ ერთი რამ მინდა საფუძვლიან დაიმახსოვროთ. როდესაც თქვენ დღეს ახლა თავარი თემა წამოვიდა დავინახე, რომ თქვენ მუდმივად ლაპარაკობთ გვითხრა სააკაშობა, რაც გააკეთებს 2013 წელს. რადგან თქვენ ამ კითხვას სვავთ ჩემო მეგობრებო, ესე იგი აბსოლუტურად დარწმუნებით შეგულებული ხართ, რაც არ უნდა იბაქიბოთ, რომ 2012 წელს არჩევნები უკვე წაგებული გაქვთ, თქო ასე? და ძალიან ძნელია, როცა ადამიანი გელაპარაკება წაგებულის პოზიციებიდან, რამდენიც არ უნდა გაწყალოთ, დაგიყვავოთ და გითხრათ, რომ ყველაფერი კარგად იქნება, თუ თქვენ გონიათ, რომ არ იქნება და ამდენად არ ახართ დარწმუნებული საკუთარ თავში და შესაძლებლობებში, მაშინ ბოდიში და პრობლემა გაქვთ საკუთარი პოლიტიკური ძალის მომავალთან. მაგრამ მე მინდა ყველას გესმოდეს, რომ ეს პოლიტიკა გაგრძელდება, ეს კურსი გაგრძელდება, ყველაფერი და თავის ადგილს დადგება, აბაზანა გამზადებულია დავახის მოყოლულთათვის და ყველას, ვისაც ამის სურვილია, კაკედან ყვითელი ავტობუსით იქ გადაიყვანს. დიდი სიამოვნება. და სხვადასხვის ბატონ ჯონდი, ეხა გასული რომ ვიყავი, ნახევარი წუთი მამაჩემს გადაულეკე, უბრალოდ რომ აბაზანა გაამზადოს, არ იფიქროთ, გისმენდით და უბრუნდი, ყველაფერი მოვისმინე, სათანადოდ გავითვალისწინეთ. მადლობთ. მადლობთ.